მოგესალმებით პირველ რიგში უნდა დავუსვათ ქვეყანაში არსებული COVID სიტუაციით. დღეს როგორც მოგესალმებით 58 ადამიანი გარდაიცვალა COVID-ით. ეს არის სიკვდილიანობის კიდევ ერთი ახალი მაჩვენებელი, რომელიც ქვეყანაში დაფიქსირდა. მე მინდა პირველ რიგში თანადგომა გამოხატო ექიმების, ეპიდემიოლოგების და საჯარო მოხელეების მიმართ. სიკვდილიანობის მაჩვენებლის კლება ქვეყანაში არ შეიმჩნევა და ეს ტენდენცია მინდა გითხრათ, რომ კიდევ ერთი ნათელი დადასტურება იმისა, რომ ქართული ოცნების დღევანდელ ხელმძღვანელობას ქვეყნის მართვის და კრიზისებთან გამკლავების არც უნარი გააჩნია და არც კომპეტენცია. სამწუხაროდ ის, რასაც დღეს ჩვენ COVID-ის კუთხით ვხედავთ, ეს ახლავთ ქართული ოცნების დღევანდელი ხელმძღვანელობის უპასუხისმგებლო გადაწყვეტილებების არათანმიმდევრული და ყოველგვარ ლოგიკას მოკლებული გადაწყვეტილებების შედეგი. ჩვენ პრაქტიკულად ვნახეთ, რომ მართველმა გუნდმა წინასაარჩევნო პოპულიზმის გადააყოლა ადამიანების სიცოცხლე და ჯანმრთელობა, ჯერ ღია სივრცეებში კლიმატის დარაქმის ვალდებულება მოხსნეს, შემდგომ პრაქტიკულად ფორმალურად აქციეს იმ რეგულაციების დაცვა, რომელიც COVID-თან დაკავშირებით იყო ქვეყანაში დაწესებული. არც ერთ ეტაპზე ხელისუფლებას არ წარმოებია ვაქცინაციის სწორი და ეფექტიანი კამპანია და არ გამოთვალისწინებია პროფესიონალების რეკომენდაციები. ორმაგად სამწუხაროა ის ფაქტი, რომ იმ ფონზე, როდესაც ჯერ კიდევ დღესაც შესაძლებელია, რომ სწორი მენეჯმენტის გამოსწორების სიტუაცია ნაცვლად იმისა, რომ ხელისუფლებას აღელვებდეს ადამიანების სიცოცხლე და მათი სიცოცხლის შენარჩუნებაზე ზრუნავდეს, ხელისუფლება დაკავებულია საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებით და აქტიურად იყენებს მთელ სახელმწიფო მანქანას, გრძელდება ეს პროცესი კიდევ უფრო სისტემურ ხასიათს იძენს, მთელ სახელმწიფო მანქანას იყენებს პარტია საქართველოსთვის მისი მხარდამჭერების და კანდიდატების მიმართ. დღეს ვსურს, რომ საზოგადოებას საარჩევნო კანდიდატების და მხარდამჭერების მიმართ განხორციელებული მორგი დანაშაულების შესახებ მიმოწოდოთ ინფორმაცია. აღსანიშნავია, რომ ხელისუფლება ამას ცდილობს, რომ გააკეთოს შეფარული მეთოდებით, პრაქტიკულად იმ მეთოდებს იყენებს, რომელიც ძალიან კარგად ახსოვს ჩვენ საზოგადოებას 2011-2012 წლებში და ამ შეფარული მეთოდების გამოყენებით ქართული ოცნება ერთგვარად ცდილობს, რომ სახე შეინარჩუნოს, თუმცა ეს ყველაფერი ბუნებრივია დაფარული ვერ დარჩება, როგორც ჩანს ხელისუფლებას ეგონა, რომ ჩვენი გუნდის წარმომადგენლები შეშიდებოდნენ, მაგრამ რაც უფრო მეტად იზრდება ზეწოლა გუნდის წევრებზე, მხარდამჭერებზე, კანდიდატებზე, მით უფრო მეტად იზრდება სურვილი ბრძოლის ჩვენი მხრიდან და დღევანდელი შეხვედრა ჩვენი ამისი ნათელი დასტურია. თქვენ ჩვენს გვერდით ხედავთ ჩვენი პარტიის ღირსეულ წარმომადგენლებს, რომლებიც ძალიან ღიად ისაუბრებენ იმ უკარა ზეწოლებზე, რომლებიც ზოგ შემთხვევაში უშუალოდ მათი, ხოლო ზოგ შემთხვევაში მათი ახლობლების და ნათესავების მიმართ განხორციელდა და ასეთი ღირსეული ადამიანი ჩვენ ბიჭში ბევრი ყავს. ათეულობით ადამიანმა უკვე საჯაროდ ქართული ოცნების მიერ გამოყენებული უკანონო მეთოდების და პოლიტიკური ნიშნის დევნის შესახებ განაცხადა. მე არ შემიძლია განსაკუთრებული მხარდაჭერა მოდის სახელით არ გამოუცხადო აკაკი ბართაიას იმ გამბედაობისთვის, რომელიც მან გამოავლინა და მინდა დავბირდე მას მოდის სახელით, რომ აუცილებლად ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებ უკანონო დაკავებული აკაკი ბართაიას განთავისუფლებისთვის. ახლა კი ძალიან მოკლედ მინდა ეს ფაქტები აღწერო. ჩვენ უკვე შევატყობინეთ აბსოლუტურად ყველა ფაქტთან დაკავშირებით ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, როგორც ადგილობრივ დონეზე, ისე საზღვარგარეთ. ბუნებრივია, უკვე მივაწოდეთ ინფორმაცია იმ სადამკვირვებელ კომისიებს, რომლებიც არჩევნებზე ქვეყანაში იმუშავებენ და მინდა თითოეულ ჩვენს მხარდამჭერს მოუწოდო, რომ არ შემოშიგდეს ვილაპარაკოთ ღიად, საჯაროდ, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი გზა იმისა, რომ ხელისუფლება შეეშინდეს და ჩვენ ეს გზა აუცილებლად მიიყვას გამარჯვებამდე და აუცილებლად მიიყვას არჩევნების გზით ხელისუფლების მშვიდობიან შეცვლაზე. აქვე მინდა ვთქვა, რომ იმის გათვალისწინებით, რომ ძიმე COVID ვითარებაა და ხელისუფლებას ფაქტიურად არანაირი პასუხისმგებლობის გამოვლინება ჩვენ ხელისუფლების მხრიდან ვერ ვხედავ. ჩვენ დღეს ბათუმში გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება კანდიდატების წარდგენის და ამ ღონისძიებაზე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩავატაროთ შეცვლილი ფორმატი მოწვეული სტუმრების და დამსწრე მოქალაქეების გარეშე, უნდა ჩვენს მხარდამჭერებს მომბოდიშო და მომწოდო, რომ არსებული COVID სიტუაციის გათვალისწინებით ხოლმათ რომ მივიღნენ ღონისძიებაზე და აქვე მთელ საქართველოს მომწოდო მოსახლეობას,
რომ რაც შეიძლება მეტად დავიცვათ რეგულაციები, პირბადე დისტანცია და რაც შეიძლება სწრაფად დავიცვათ. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულ кейსებს, რაც ბოლოსაც ბოლო დღეების განმავლობაში აღიარებული ჰქონდა, სახელობით მიყვები კონკრეტული სახელობის და გვარების დასახელები, პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატ გია სოლონიშვილს, რომელიც გურჯაანის მერიის თანამდებობაში არსებულ ერთ-ერთ აიფში მუშაობს შემდგომლად. დაიგიქნენ სამსახურიდან განთავისუფლებით იმ შემთხვევაში, თუ ეს ადამიანი არ შეწყვეტდა პარტიის მხარდაჭერას, ან პარტიის საქმიანობაში აქტიური მონაწილეობას. პარტიის აქტიური მხარდამჭერის მიმართ პოლიცია ასევე იყენებს, ან პოლიცია ფაქტიურად ეუბნება, რომ პრობლემებს შეუქმნის მას ასეთი მერიის მთავარი სპეციალისტი ლევან ხუციშვილი, რომლის ოჯახის წევრი დღეს ჩვენთან ერთად არის და ამ ფაქტზე დეტალურად ისაუბრებს. არის არაერთი кейსი სამსახურიდან განთავისუფლების და ჩვენ ამაზე არაერთხელ ვისაუბრეთ. ზუგდიდის საარჩევნო შტაბში, მაგალითად, პარტიის აქტიურ მხარდამჭერზე კესარია ცულაიაზე განხორციელდა ზეწოლა ამ ადამიანს მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ პარტიის მშენებლობის პროცესში აქტიურად იღებს მონაწილეობას, შორთქმულ შეხვედრებს გაუწყვეტს და მიზეზად პანდემიიდან გამომდინარე ფუნქციების შესრულების შეუძლებლობა დაუსახელეს. პარტიის სამცხე-ჯავახეთის რეგიონალური კოორდინატორის ლევან თათიშვილის დედას, ლევანი დღეს ჩვენთან ერთად არის და დეტალურად ამ საკითხზე ისაუბრებს, დედას და დეიდის მიმართ განახორციელეს მუხარაზე ზეწოლა. კერძოდ, გუბერნატორმა დაიბარა ეს ადამიანები და სამსახურიდან წასვლა მოსთხოვა ლევანის აქტიური მხარდაჭერის გამო პარტიის მიმართ და უარის შემთხვევაში დაემუქნენ რეორგანიზაციით დაშვებით, ანუ პრაქტიკულად უარი უნდა ხელისუფლების შემაკეთებელი გარემოება არ არის, რეგულარულად უწოდო ჩვენს მხარდამჭერებს, არავითარ შემთხვევაში არ დაწერო განცხადებები და არ დატოვო პოზიციები, ანუ მაქსიმალურად ჩვენ უნდა ჩვენს ხელთასებული ყველა ბერკეტი გამოვიყენოთ. პარტიის ერთ-ერთი წევრის კონსტანტინე ანანიაშვილის ცხოვრების მიმართ განხორციელდა და პოლიტიკური ნიშნით დევნა და კონტაქტიურად კონსტანტინე ანანიაშვილთან კავშირის გამო ეს ადამიანი სამსახურიდან გაათავისუფლეს. იმერეთის რეგიონში დაფიქსირდა ერთ-ერთი შემთხვევა მაჟორიტარობის კანდიდატს მერი დაემუქრა ბიზნესზე ზეწოლით და პარტიულ საქმიანობაზე უარესობის შემთხვევაში პრაქტიკულად პირდაპირ უთხრეს მაგალითად მართაიას ბეც გაიზიარებდა და კახეთის რეგიონში დაფიქსირდა ზეწოლის არაერთი შემთხვევა ბიზნესზე ზეწოლის შემთხვევები ადამიანებს დაემუქნა ჩვენს პარტიაში გამოსვლის შემთხვევაში ადგილობრივი ძალოვანი უწოდების წარმომადგენლები ბიზნესისთვის პრობლემების შექმნით. აი თითოეულ ამ кейსზე დღეს ჩვენ პარტიის ღირსეული წარმომადგენლები დეტალურად ისაუბრებენ. კიდევ ერთხელ უნდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ მუხარისთან ზეწოლის თითოეულ ფაზზე ჩვენ ინფორმაცია საერთაშორისო პარტნიორებს მივაწოდეთ და მინდა ხელისუფლებას მოუწოდო, მოვითხოვთ, რომ დაუყოვნებლივ შეწყვიტოთ ამ კანონის მეთოდების გამოყენება და მინდა სამართალდამცავი ორგანოების გასაგონად თქვა, რომ ის, რასაც ჩვენ დღეს ვლაპარაკობ და ის, რაც ყველა წინა ბრიფინგზე ვლაპარაკეთ, ეს ყველაფერი დანაშაულის ნიშნების შემცველია და სამართლებრივ სახელმწიფოში ამას უნდა მოყოს რეაგირება. და არ უნდა მოყოს რეაგირება ისე, როგორც აკაკი ბართაიას საქმეზე მოყვა და დღემდე პროკურატურას ამ ფაქტზე გამოძიება ადამიანის უკანონო დაკავებაზე, იარაღის ჩადებაზე და პრაქტიკულად თავისუფლების უკანონო აღკვეთაზე, როდესაც სასამართლო და ციხის მიმართულებით ეს ადამიანი მიყავდა, არ დაუწყინა ჩვენ ველოდებით ხელისუფლების მხრიდან რეაგირებას, შეწყვეტას ამ მოქმედებების და აქვე ჩვენი ხარდამჭერების დასაბამად მინდა ვთქვა, რომ აუცილებლად ხმამაღლა ამ ყველაფერზე უნდა ვილაპარაკოთ, კიდევ უფრო მეტად აქტიურად, იმიტომ რომ ეს არის გზა, რომელიც ხელისუფლებას აუცილებლად მიიყვანს დასასრულამდე, რა თქმა უნდა, არჩევნების გზის და ჩვენს ყველაფერი არაერთხელ ამოიღეში. კადრი რო შევცვალა. აი შევცვით რაღაც სხვა თემა, ოდნა გვერდებიდან მითხრა, გაიგე და მე როგორც აქეთ რო გამოიჭოთ აქეთ. მადლობა. პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ ჩვენი პარტიისთვის და ზოგადად ჩვენი გუნდისთვის, მაშინაც როდესაც ხელისუფლებაში ვიყავით,
უმთავრესი ამცანა ყოველთვის იყო პანდემიის პირობებში ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაცვა და ყველაფერს განარჩევს ჩვენ ვაყენებდით ყოველთვის მეორე ბლაზე და რაღაცნაირად ბალანსის დაცვას ვცდილობდით. ჩვენ ვართ ის გუნდი, რომელმაც მოახერხა და უზრუნველყო საკმაოდ მნიშვნელოვანი არჩევნების ჩატარება პანდემიის პირობებში. ეს ყველაფერი გააკეთა უსაფრთხოდ და ეს ყველაფერი გააკეთა COVID რეგულაციების სრული დაცვით. რა თქმა უნდა, არჩევნები უნდა ჩატარდეს და ეს პირველი სხვაობისა ნახლა ხელისუფლების ვალდებულება, რომ არჩევნების ჩატარება როგორც უნდა ისე უზრუნველყო COVID უსაფრთხო გარემოში. კიდევ ერთხელ ვამბობ, პირველი სხვაობისა ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლე და ჯანმრთელობა, ამიტომ ხელისუფლებაზე მის პასუხისმგებლობა, რომ ისე ჩაატაროს ეს არჩევნები, რომ ადამიანების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხე არ შეექმნას. აიღოს მანეს პასუხისმგებლობა. თვეზე მეტია დარჩენილი არჩევნებამდე, ჯერ კიდევ შესაძლებელია ჯერ კიდევ სიტუაციის გამოსწორება და ნაცვლად იმისა, რომ თელ სახელმწიფო რესურს პარტია საქართველოს მხარდამჭერების დევნაზე ხარჯავდნენ პოლიტიკური ნიშნით, მე მათ ვურჩევდი, რომ არჩევნების უსაფრთხო გარემოში ჩატარების საკითხზე ისურვიონ პირველ რიგში. მის ინტერესში შედის არჩევნების გადადება, როგორ ფიქრობთ, ოპოზიცია რამდენად აწყობს ის, რომ მოხდეს ბოთარიდის შეცვლა? მე ვერ გეტყვით ეს დისკუსია საერთოდ ხო დაიწყო და გასაგებია, რომ შექმნილი ეპიდემიოლოგიური ვითარება და გამომდინარე დაიწყო ეს დისკუსია. ვერ გეტყვით ის ინტერესში შედის, მაგრამ პარტია საქართველოსთვის ინტერესში, როგორც პასუხისმგებლიანი პოლიტიკური პარტიის ინტერესში არის ის, რომ არჩევნები კანონით დადგენილ ვადაში მოქალაქეების სიცოცხლის და ჯანმრთელობისთვის საფრთხის შექმნის გარეშე ჩატარდეს და ხელისუფლება ვალდებულია, რომ ეს ყველაფერი დაცვაზე ისურვოს და ეს არის ის პოზიცია, ჩემი აზრით, რაც მან დააფიქსირა ადამიანების სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაცვის ინტერესიდან გამომდინარე და მეტი არაფერი. მე ამას მეთანხმები თუ არ მეთანხმები, ცალკე საკითხია, ჩემი პოზიცია კითხარით, მაგრამ მე ვფიქრობ, ეს იყო ის, რის გამოც არის განცხადება.